საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრი დავით კირვალიძე აჭარის ადგილობრივ მთავრობასთან ერთად სოფელ ლეხოში ფერმერებს შეხვდა. ფერმერთა განცხადებით წელს უხვი მოსავალი იყო, თუმცა მოსავლის რეალიზაცია გართულდა. ლეხების აზრით ადგილობრივი წარმოება დიდი მოგების მომტანი ვერ იქნება და კარგი ვაჭრობა მხოლოდ მეზობელი ქვეყნების საზღვრების გახსნის შედეგად იქნება შესაძლებელი. პირველ რიგში რუსეთის ბაზარი უნდა დაბრუნდეს, როგორც ერევანი არის, როგორც უკრაინა არის, ასე უნდა გევიდეს და არც საწყობებია საჭირო, მაშინ და რაფი. ხალხი თვითონ გაიწა. გასაღება რა ახლა გადავყარე წყალში ტყვილად და რაც მოვიკანე ხარჯებში წევიდა. საუკეთესო მანდარინი იყო, მაგრამ გასაღება ჭირდა, იმიტომ რომ რაიონში ერთადერთი მიმღები ქარხანა იყო და ვერ უზრუნველყო მანდარინის მიღება. თავიდან კარგი ფასები იყო, მე რა მოხდა არ ვიცი და ძალიან დაიკლო ფასებიც დავარდა. სახელმწიფო სუბსიდია ძალიან გვიან გამოყო, თავიდან რო ყოფილიყო უფრო ინტერესი ძალიან დიდი იქნებოდა მანდარინზე. სოფლის მეურნეობის მინისტრმა არჩილ ხაბაძესთან ერთად ქობულეთის ციტრუსის გადამამუშავებელი ქარხანაც მოინახულა და ციტრუსის ჩაბარება მიმდინარეობს. დავით კირვალიძემ ზემოთხსნებული პრობლემების მიზეზად სისტემის მოუწესრიგებლობა დაასახელა და მოსახლეობას სამომავლოდ დახმარებას დახმარდა. მისი განცხადებით მომავალი წლისთვის რამდენიმე გადამამუშავებელი ქარხნის გახსნა იგეგმება, რომელიც მნიშვნელოვნად შეცვლის არსებულ სიტუაციას. იგი ასევე აცხადებს, რომ დაბალპროცენტიანი სესხების გაცემა მალე გახდება შესაძლებელი. აქედანმე უნდა დავიწყოთ ჩვენ ახლა სამზადისი მიმდინარე წლის შემოდგომისთვის, ბოლოსთვის, რომ ესეთი პრობლემა არ გამეორდეს, რომ მომზადებული იყოს ყველა საკითხი დაწყებული აი ესეთი ტიპის საწარმოებში ჩაბარებით, დამთავრებული საექსპორტო ბაზრების ათვისებით. მოგეხსენებათ, რომ რუსეთის ბაზარზე არის ინტენსიური მუშაობა, იქნება საოპერაციო ტიპის სესხი, რომელიც შეეხება ნედლეულის ყიდვას, რომელიც სავარაუდოდ 6-8%-ამდე იქნება. იქნება გრძელვადიანი 3%-ამდე სესხი გრძელვადიანი ინვესტიციისთვის. ამ ეტაპზე რაც გამოიკვეთა არის რიგის საკითხი, მინდა გითხრათ, რომ 7-ში და 8-ში ისვენებდა ქარხანა, 8-ში პატარა პრობლემა შეექმნა, შესაბამისად რიგის პრობლემა ისევ დადგა, მაგრამ ხვალიდან უკვე რიგის საკითხის მოწესრიგება მიიღებს ქარხანა დაახლოებით 300 ტონამდე 24 საათის განმავლობაში და ეს საკითხი დარეგულირდება. გლეხების ნაწილს ციტრუსის გარკვეული რაოდენობა დღემდე აქვს შენახული. დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ამ საკითხით თურქი ინვესტორი დაკავდება, რომლის შესახებ ზუსტი ინფორმაცია ვერ მოგვაწოდეს.